Ղազբեկში სასტუმრო რომ ღაზბეკის მიმდებარე ტერიტორიაზე კი შესაძლოა ხელოვნურად განაშენიანებული დღე გაიჩეხოს. ინფორმაცია ამის შესახებ რაიონში მცირე ხნის წინ გავრცელდა. კერძოდ დღის ნაწილის გაჩეხვა შესაძლოა სასტუმროსთან ახლოს სათხილამურო ტრასის მოწყობის გამო გახდეს საჭირო. მასვე არქმა ინფორმაციის გადამოწმება რომ ღაზბეკის ხელმძღვანელობასთან სადა. ადმინისტრაციაში დაადასტურეს რომ ტრასის მოწყობა მართლაც იგეგმება, თუმცა აქვე განმარტეს რომ გეგმა დღის გაჩეხვას არ ითვალისწინებს. Ხის სამჭოხოს ანუ დღეს არ ამოჩეხოთ ნამდვილად